საქართველოს საკალათბურთო ნაკრები თორნიკე შენგელიას მხარდაჭერას უცხადებს. საქართველოს კალათბურთის ეროვნულმა ფედერაციამ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გაავრცელა ვიდეო, რომელშიც ჩვენი ქვეყნის ეროვნული გუნდის წევრები და ვეტერანი კალათბურთელები თორნიკე შენგელიას თანადგომას უცხადებენ. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ნაკრების კაპიტნის ბასკონიადან CSKA-ში გადასვლას გულშემატკივრებისა და საზოგადოების მხრიდან არაერთგვაროვანი რეაქცია მოჰყვა. შენგელიამ რუსული არმიის ცენტრალურ კლუბთან 3-წლიანი კონტრაქტი გააფორმა. პირველი არხი თორნიკე შენგელიას დაუკავშირდა საქართველოს ნაკრების კაპიტანმა ახალ კლუბში გადასვლის დეტალებზე ისაუბრა. სპორტული აბიციები არის ყოველთვის მოწამებული ქართული სპორტსმენი, როგორც საკლუბოში, ასევე თუმცა სანაკრებო აბიციები და ჩემი ამ გადადგმული აბიციით მოვიწყდი, რომ ამ ორივე აბიციას დავუხსნი მართლა დართულიყო კაპიტნის როლში სახლიდან სისტემად ექნებოდა ხოლმე გუნდის სავაშის Mushi ძალიან ბევრი პრესის წარმოადგენელი გვაწუხებდა და უნდა და რომ თითოეული ჩვენგანისგან მიიღო განცხადება და გადავწყვიტეთ ერთიანად, რომ ერთად გაგვექცნენ ეს განცხადება და პირველ რიგში დავიწყეთ ფიქრიდან, რომ თოკოს ულოცავთ ესპანეთის ჩემპიონობას, იმ დიდ წარმატებას, რაც მან თავის კარიერაში მიაღწია. ასევე მინდა რომ წარმატება უსურვო იმ ახალ გადადგმულ არბიტრში, ახალ გამოწვევებზე, რაც CSKA-ში გადასვლასთან არის დაკავშირებული. დარწმუნებული ვარ, რომ თოკო ძალიან წარმატებული იქნება, კიდევ უფრო ბევრჯერ გაახარებს ქართული გულშემატკივრის გულს. მინდა გავამახვილო ყურადღება იმ ნეგატიურ კომენტარებზე, რაც შეეხებოდა თორნიკეს მიმართ მის, ასე ვთქვათ, ვითომდა არაპატრიოტულ ნაბიჯზე, რაც დამეთანხმებით ის თორნიკეს ისნობს ეს ძალიან შორს არის რეალობიდან. ჩვენ ყველამ ვიცით, თუ რადოდენ პატრიოტი არის თორნიკე თავისი ქვეყნის და ყოველთვის თავისი ქვეყნის Там, сочинят, что я создавался, вообще узнавался, так это да, если их не могут.